თავი 23-ე. ძალახში მოការი. იესოს ხაეკლესიის მიმართ თვალსაჩინო განცხადებასაკეთებს გამოცხადების ციგნში. მისი სიტყვები ძალიან გავს ჩვენს მიერ წინა თავში განხილულს. აჰა, ვდგავარ კართან და ვაკაკუნებ, თუ ვინმე მოსმენს ჩემს ხმას და გააღებს კარს შევალ მასთან. მე მასთან მივახშმებ და ის ჩემთან. გამოცხადების მესამე თავის მე-20 მუხლი. ბახშამი იესოსთან. ეს מוზიარეობის დღესასწაულია מוზგვართან მეგობრობა. იქ უფლისთან დასწრებასი მყოფნი მის სიტყვა სიბრძნეს რჩევას, ძალას ან ნებისმიერ საोच्चარკourthevas ვიღებთ. סוואראウドოთ, ასეთი ואחშامي მის צקורוילס מולודינס და מסית אחרטוונებას צרמושობს. ეს גוואזליერებს, iesos-tan ואחშמובה קריפטוניט-tan סრულצינא אחמדגובאס נישנאס. ეს შეიძლება შეוַאדַרוט סופרמןის גאנחלבול זאלאס, რომელსაც מזיס גניגებს. IESO sochochali sitqua, ċešmari tipuri zecidan, da misi tandas zreba nebismieri formis skriptonit tan dapirispirebis żallas gważlews. Akhla ismis kitwa, romel karzjakakunepsi eso. Mrawalim saxuri iqeneps min daċerils adamiantha gadarċhenisathwis mosaxhmobat da ez didedulia. Da minds, unda gwaxsodes rom igi e eklesias, misi mimdevrebs mimarthaws da ara mat, wisats arasodes tsnobia upali. როგორც არ უნდა იყოს იესოს განცხადების მნიშვნელოვანი ასპექტი კარს არ უკავშირდება, არამედ მის სიტყვებს თუ ვინმე მოისმენს. თუ საკუთარ სახლში მუსიკას ბოლო ხმაზე ჩავർത്തავ და ამ დროს მნიშვნელოვანი სტუმარი დააგაკუნებს და დამიძახებს, "ვერაფერს გავიგებ. შემი სტუმარი ბოლოს და ბოლოს წავა." უფრო მნიშვნელოვანი ხდება კითხვა, რა გიშლის ხელს მოსმენაში? თუ არ გესმის, ვახშამზეც ვერ მოხვდებით. ამリгат კარგად გამოვეკულიოთ და ვუპასუხოთ ამ საციცოცხლო მნიშვნელობის კითხვას. სიცმინდე თუ თანამედროვე ეკლესიაში სიტყვა სიცმინდეს ახსენებთ, ადამიანები მოავლოვნნლობისاგან შეხდებიან და ماشინვე შეცვლიან საუბრის თემას. ეგრეთ წოდებული პროგრესულობისათვის ეს სასურველი საკითხი არ გახლავთ და სავარაუდო თმის ხსენებაზე გაოცებულები რჩებიან. სიცმინდე ძალიან ხშირად განიხილებოდა საქმეების მეშვეობით სულის ხსნის სინონიმად ან ლეგალიზმად აღიქმებოდა. როგორც არ უნდა იყოს, ეს იმეკლესიის ერთადერთი აღწერილობაა, რომლის წასაყვანადაც იესო ახალ აღთქმაში ბრუნდება. ჩვენთვის არავის უთქვამს, რომ იგი წინამძღოლობით მართული ან შესაფერისი ან ერთიანი ან ძლიერი თემის მქონე ეკლესიის წასაყვანად მოა. ყოლა ესთვისება უكيدურესად მნიშვნელოვანია ეკლესიის ზრდასა და წარმატებისათვის, მაგრამ არცერთი მადგანი არ განსაზღვრავს ქრისტეს საფათარძლოს. სამწუხაროდ, წარსული ლეგალიストური ქმედებების გამო მრავალ ადამიანს არსურ სიცმინდის შესახებ ლაპარაკი. დღევანდელობაში დიდეკლესიას რომ წარმოადგენდნენ, ამ თემას საერთოდ გვერდი უნდა აუარონ. ამავდროულად მორჩილმა წინამძღოლებმა იციან, რომ სიცმინდეზე მთელი ახალი ახთკმა ლაპარაკობს. ამგვარმა კომუნიკატორებმა სიცმინდე დოქტრინას დაუახლოვეს, რამაც ასეთი სახე მიიღო. როცა საქმე სიცმინდეზე მიდგება, არ უნდა ვიდარდოთ პირატ პასოხის მსგებლობაზე, რადგან იესუა ჩვენი სიცმინდე ის ქრისტეშია დაცული. ეს დოქtrინა სწორია, მაგრამ თლად ასეც არ არის, რადგან ახალი აღთქმას სიწმინდის ორ სხვადასხვა ასპექტს განhfillავს. მეტისმეტად თანამედროვე სწავლება და ხადაგება ორივეს ერთკალათაში ათავსებს. სიწმინდის პირველ ასპექტთან დაკავშირებით წმინდა წერილი გვეუბნება: "ამოგwirჩია მასში ქვეყნიერების შექმნამდე, რათა წმინდანი და უბიწონი ყופיლიყავით მის წინაშე". ეფესელთა მიმართ წერილის პირველი თავის მე-4 მუხლი თანა მოდესმე მარადიული ფასეულობის ღირსად რაიმეს მოვიმოქმედებდი, ღმერთმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება. მანა მოგვერჩია და ამის გაკეთებით წმინდად გამოგვაცხადა. მის თვალში უმციკლოები ვართ. ეს გახლავთ სიწმინდის პოზიცია. იმ დღეს, როცა იესო მივიღეთ წმინდები გავხდით ხვთვის თვალში და ამაზე წმინდა ვერასოდეს ვიქნებით. აქედან 25 მილიონი წლის შემდეგაც იგივე წმინდები ვიქნებით, როგორიც იესოს მიღების დღეს ვიყავით. ხოლსაც ინოებისათვის გეტყვით რომ ლიზატოს კანოს 1981 წელს ივნისში შეውხდი. მოკლე ხანში შემიყვარდა და მაზედა ქორწინების გადაწყვეტილება მივიღე. 1982 წლის 2 ოქტომბერს იგი ჩემი ცოლი გახდა. ლიზა უფრო მეტად არ არის ჩემი ცოლი ვიდრე 35 წლს წინ იყო ჩენი ქორწინების დღეს.arts ჩენი ქორწინების 70 წელს თავზე იქნება უფრო მეტად ცოლი. მას ჯონ ბევირის ცოლის მდგომარეობა უკავია. ამისarts დამსახურება, არც გამომუშავება და არც quidwa არ სჭირდება. ის ჩემი წოლიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ქენი ქორწილის შემდეგ მან შეწყვიტა ბიჭებთან ფლირტი, ან რომელიმე მამაკაცის ყურადღების მოპოვების მცდელობა. ახლალიზა ისე იქცევა, როგორც amas ჩემი სულის მდgomარეობა ავალდებულებს. გადახედეთ პავლემოციკულის სიტყვებს. როგორც გამგონე შვილები ნუ აღყვებით უმეცრების დროინდელ გულის თქმებს. არამეთ ისეთი წმინდანი იყავით ყოველ საქციელში, როგორიც მინდაცა იგი, ვინც თქვენ მოგიწოდათ. პეტრეს პირველი წერილის პირველი თავი, მე-14-ე მე-15-ე მუხლები. რამდენიმე სიტყვა გამოვყავი. პირველი გახლავთ ნუ. საქციელი რომლის kenaц პავლე მოგვიწოდებს არქევიტი არ არის. მეორე, პავლე არ ლაპარაკობს ჩვენს მდგომარეობაზე ქრისტეში, არამედ ჩვენს საქციელზე. გაფართოებული ვერსია ამას მშვენივრად წარმოაჩენს. თქვენც იყავით წმინდა ყოველ თქვენს საქციელსა და ცხოვრების წესში. ეს ქცევית და არამ მდგომარეობით გამピრობული სიწმინდე გახლავთ. ეს ქორწინების შემდეგ ლიზას ქცევის შეცვლის ანალოგიურია. ქენმა საქციелმა ჩვენი მდგომარეობა უნდა წარმოაჩინოს. აი აქ იწყება კონფლიქტი. ჩემი ქრისტიანობის დასაცრიში არაერთხელ მიცდია წმინდა ცხოვრება და ბევრჯერ დამარცხებული ვარ. რბილად რომ თქვათ, იმედგაცრუებული ვრჩებოდი. შემდეგ ღვთისმადლი აღმოაჩინე. მივხვდი რომ ღვთისმადლი დაອმსახურებელი გაძლიერება იყო, რომელიც იმის კეთების უნარს მაძლევდა რაც ადამიანური ძალებით არ შეგვიძლია. თავswer აღწევდი პორნოგრაფიასა და სხამოვნე ჩөөებს, მაგრამ როცა მადლი აღმოვაჩინე, მისirr წმინdit და მასთან თანამშრომლობით თავისუფლებაში სიარული შევძელი. ერთი სამწუხარო ფაქტიც არსებობს. ჩვენ მამსახურებამ რამდენიმე წლის წინ გამოკითხვა ჩაატარა. ყველა სხვა ეკლესიებს უეცვიათ, რომლებიც დოქტრინალურ მიმართულებებისა და დენომინაციების სიაში იყვნენ. მთელი ერის მასშტაბით გამოუკითხეთ 5000-ზე მეტი ზეციდან შობილი ქრისტიანი. მონაწილეებს უთხოვდით მადლის 3 ან მეტი განმარტება მოეცათ. გამოკითხვის შედეგებმა აჩვენა, რომ თითქმის ყველა მადლის გადარჩენას, სხვებების პატიებას, დაუმსახურებელ ნიჭსა და ღთიურ სიყვარულს უწოდებდა. ეს კარგი სიახლე იყო. ტრაგედია იმაში გამოიხატებოდა, რომ მორწმუნეთა 2%-ზე ნაკლებმა იცოდა მადლის გამაძლიერებელი ძალის შესახებ. არადა ღმერთმა თავად განაცხადა: "საკმარისია შენთვის ჩემი მადლი, ვინაიდან უძულრევაში ხდება სრულყოფილი ჩემი ძალა." კორინთელთა მეორე წერილის მე12 თავის მეცხრე ოხრი Иги мадлс хвтиур гадзлиеребас уцодებს. პეტრე წერს: "мадლი და მშვიდობა გაგიმრავლდეთ. ისე როგორც მისმა ღვთაებრივმა ზალამ მოგვანიჭა ყოველივე, რაც ცხოვრებისა და ღვთისმოსაობისათვის გვჭირდება." პეტрес მეორე წერილის პირველი თავის მეორე და მესამე მუხლები. პეტრე ღვთის მადლს ღვთიურ ზალად მოიხსენებს, რომელიც ღვთისმოსაობის ცხოვრების ანუ სიწმინდის ზალას გვაძლევს. რეალობა ის გახლავთ, რომ ღვთისგან ვერაფერს მიიღებთ თუ არ ვირწმუნებთ. ჩვენ კი არ შეგვიძლია ვირწმუნოთ ის, რაც არ ვიცით. ქუ ამერიკელი ქრისტიანების დაახლოებით 2% მაიცის რომ მადლი გვაძლიერებს, დანარჩენი 98% საკუთარი ძალებით ძილობს სიცმინაში ცხოვრებას რაც შეუძლებელია. მარცხი დეპრესიამ შეჯავრდება და დანაშაულის შეგრძნება აუცლებლად მოყვება ამ სურაც. ამრიგად, ნათელი ხდება მიზეზი რატომაც აერტიანებენ ქრისტიანის სიტყვის მსახურების სიცმდის ყველა სახეს ერთ მდgomარეობის კატეგორიაში. მეტის მეტად ბევრი ქრისტიანი გაიტანჯა ღვთის მოსაუბიტ ცხოვრების უნარის ნაკლებობის გამო განგსდილი იმედგაცრუებით, რადგან ღვთიური ძალის შეწევნა არ ხონდათ. მადლი არ არის ღვთის პასუხი მხოლოდ გადარჩენასა და პატიებაზე, არამედ მისი ზალმოსილი უზრუნველყოფა სიწმინდეში ცხოვრებისა თუის. ებრაელთა წერილის ავტორი ამბობს: "მის დიეთ სიწმინდეს, ურომლისოდაც ვერავინ იხილავს უფალს." ებრაელთა მე12 ე თავის მე14 ე მე15 ე მუხლებში randomi Ramde randev samor moukhshi pirlis sitkva mizdiet gakhlavt berznuli sitkva dioko mas shemdegimnishveloba arks mihkve mteli mgznevarebit da gulmodginebit rom moipovo meore leksikoni atskhadebs raimes keteba intensiuri zaliskhmevit an ganzasazgruli danishnulebit da miznit amori ganzasazgvrebis tsakitkhvis shemdeg pirlel rikshi unda wikitkhot ak mdgomareobits tsitzmindezealaparaqi tu ktsvevit tsitzmindeze pasuxi martivia ის აუცილებლად ქცევითი უნდა იყოს. ამას ასე შეხედეთ. შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ ცოლს ვეუბნები. ლიზაბევირ, თქვენ დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ ჯონ ბევირის ცოლის პოზიციის დასაკავებლად. იგი გაიცინებს და მეტყვის, მე უკვე ვარ მისი ცოლი. რაც შეეხება მდგომარეობას, ჩვენ უკვე წმინდები ვართ. მის მისაღებად არ გჭირდება დიდი ძალისხმევა. ამრიგად ებრაელთა მიმართ წერილი სატორი ქცევით სიწმინდეს ეხება. აუცილებელია გულმოდგინეთ მიხვეთ ქცევით სიწმინდეს. თუ ასე არ მოიქცევით, თიური მადლი დაგვაკლდება. როგორ შეიძლება მოგვაკლდეს მფარველი მადლი, რომელიც დღევანდელ დღესი ქადაგება? ეს შეუძლებელი იქნებოდა. და მაინც, როცა ვაცნობიერებთ რომ მადლი ღვთიური ძალა აქცევთი სიצმინდის მისაღწევად, ყველანი ხვდებით რომ ეს გვაკლია. ებრაელთა მიმართ წერილის ავტორი ამთავს ასიასრულებს. ვიქონიოთ მადლი, რომlთაც ვემსახურები ღმერთს სათნოთ მოწიწებითა და მოშიშებით. ებრაელთა მიმართ წერილის მე12 თავის 28 მუხლი მათლი გვაძლიერებს ღვთის მსახურებისათვის მისაღები გზით და წმინდა ცხოვრების ურნარით. ახლა მნიშვნელოვანი ნაწილი მოდის. ჩვენ ვკითხულობთ: "ეცადეთ, სიწმინდე იქონიოთ ყოველასთან, ურომლისodat ვერავინ იხილავს უფალს." ებრაელთა მიმართ წერილის მე12 ე თავის მე14 ე მუხლი. რაზე ლაპარაკობს ავტორი? განა ყველა არის ხილავს იესოს? ჩვენ უკვე გვითხრეს, აჰა, მოდის ღრუბლებით და დაინახავს მას ყველი თვალი. გამოცხადების პირველი თავის მე7 ე მუხლი. მაშ რატომ გეუბნება წერილი სიწმინდე ეკონიათ ყველასთან ურომლისოდაც ვერავინ იხილავს უფალს. რას ნიშნავს ეს? იესოს ხილვა. ნებავ მომეცი თვალსაჩინო გავხადა თუ რას ნიშნავს უფლის ხილვა როგორი სიწმindის მიდევნების აღთქმაგुलिस ხმობს. ამერიკის მოკალაკეობის 38 წლის განმავლობაში 12 პრეზიდენტი გამოიცვალე. ყველა ამdatგანის იურისდიქცია სადაც წინამძღოლობას ვეკომდებარებოდი. მათმიერ მიღებული გადაწყვეტილებები ჩემს ხოვებაზე აღთენდა ზეგავლენას თითეულ მათგანს ხშირად ჩვენს პრეზიდენტს უწოდებდი და მაინც არც ერთი მათგანი პირადად არ მინახავს არიან ამერიკის შემოქალაკეები რომლებიც ხშირად ხედავენ პრეზიდენტს რადგან მისი მეგობრები არიან და მასთან მუშაობენ ეს პრივილეგირებული ადამიანები რეგულარულად ხედავენ მას და ხშირად არიან მასთან ერთად ამ თემის გასაგზავნებლად გეტყვით რომ აშშ-ს პრეზიდენტების შესახებ ბევრი ფაქტი ვიცი რა თვალთახედვა აქვს თ რა გადაწყვეტილებებს იღებენ როგორია მათი პირადი ისტორიები და მრავალი გასაჟარავებული ინფორმაცია ის რაც ჩემთვის მიუძდომელია ამ ლიდერებთან ახლო ურთიერთობის გამოצდილება გახლავთ ამრიგად არ ვიცი მათი ცხოვრების ფარული амბები ის რაც საზოგადოებისათვის ცნობილი არ არის ალბათ არასოდეს ექნება მათთან მეუბრობის სიამოვნება რომ ძალზე ახლოს ყოფნა შევძლო ანალოგიურად არიან ქრისტეს იურისდიქციის ქვეშ მყოფი ქრისტიანები. იესო არის მათი ცენტრმძღოლი. მისი გადაწყვეტილებები გავლენას ახდენს მათ ცხოვრებაზე და ისინი მას უფალს უწოდებენ, მაგრამ ვერ ხედავენ და არც მის თანდასწრებასი არიან. შესაძლოა ამაში ეჭვი შეგეპაროთ, მაგრამ ნებამომეცეთ რომ იესო დავიმოწმო ამ ჭეშმარიტებაში თქვენს დასარწმუნებლად. ვისაც ჩემი მცნებები აქვს და იცავს მათ, ის არის ჩემი მოყვარული. ჩემს მოყვარულს კი mama ჩემით შეიყვარებს. მე შევიყარებ მას და მე თვითონ გამოეცხადები. იოანეს სახარების 14 თავის 21 ე მუხლი. დააკვირდით მის სიტყვებს. მე თვითონ გამოეცხადები. იესოს მცნებების დაცვა კწევिती სიწმინდის მიდევნებას გულისხმობს. ვინც ასე იქცევა, უფალ სიხილავს. უფალი მას ნებას მისცემს, რომ მის ხილულ თანდასწრებასთან მისადგომელი ხონდეს. მასთან ახლო ურთიერთობა სწდება უბრალოდ უფlogrus ქვეშყოფნას და ჩვენს მეფესთან მეგობრობამდე მაღლდება. იგი ისევ ამბობს ქენ ჩემი მეგობრები ხართ თუ იმას აკეთებთ რაც გამზნეთ იოანეს сахарების მე15e თავის მე14e მუხლი ვთხოვთ ყურადღება მიაქციოთ თუ კავშირის მის განცხადებაში ჩვენ საგალობლებს უგალობთ ციგნებს უწერთ და ვასწავლეთ იესოს შესახებ რომ ვიყოთ მისი მეგობრები თუმცა კავშირი თუ ნიშნავს რომ მასთან მეგობრობა პირობიტია იესოსთან მეგობრობა ჩვენს ნამდვილ სიწმინდეს ეფუძნება და ვინც მას პრიორიტეტად აქცევს მონის სტატუსიდან მეგობრის წოდებამდე ამაღლდება იაsom tkoa, rom mis ertguleps moneps agar uzodeps. Ikhilet iuanes sakharebis me 15 e tavis me 15 e mukhli. Mis mier nakhsenebi agar nishnavs rom ert dros isini monebi iqnen da ara megobrebi. Faktobrivat qvtis monat msakhurat qopna tsudi pozitsia rodia da gatsilebits jobs imas rom saertot arkhondet aranairi urtiertoba. Tuntsa msakhurma aretsis ras ukan mdgari ratom, ai megobarma ki khshirat itsis. Shesadzluas shemecina agmdegot. Членхом quyềnаны хвтисзеები და ასულები ვართ. დიახ, მაგრამ უნდა გვახსოვდეს პავლეს მიერ გაზიარებული ჭეშმარიტება. მემკვიდრე მეთქი, მაგრამ ვიდრე ის შვილია, არაფრით განირჩევა მონისგან, თუმცა ყოვლისმფლობელია. გალატელთა 4:1. მონის აგმნიშნული ბერძნული სიტყვა ზუსტად ისაა, რასაც იესოს ზემო მოყვანილ მუხლებში იყენებს. სანამ ზე ან ასული პატარა ამისთვის დაფარულია, რატომ ხდება რაღაც? ማን ხვთვის საქმეების მხოლოდ რა სა�ეთებელიიチს? Чеса нишнавим мовленаа, когато мшоблис исе швилиствтис ротса зеа насули мегобари хтеба. Игиве хвтис ожахистуиса чешмарития. Уртиертобис динамикаши цвлилеба мдгомареопс, ротса чвени зециери мама уфро мец сайдумлос гвандопс. Цвлилеба чвеншицхдеба. Уфро мети мошурнеобити ццдилობт ром мас имеди ар гавуцруот, рац убрало дауморчилеблобазе гацилебит метия. Чвен исев да повелтуи шевецдебит мис зьебас рата давеморчилот, маграм ахла ис ар икнеба чвени гулис мамозравебели зала. ახლა შევეცდებით, რომ მას ჩვენი იმედი ჰქონდეს. კარი ამრიგად სიძმინდე თავისთავად დასასრული არ არის, როგორც ლეგალისტები აღწერენ. ეს გახლავთ იესოსთან ჭეშმარიტი ურთიერთობის შესაძლელი. ახლა გამოიკვლევთ იმ კარის მნიშვნელობას, რომელზეც იესო ლაპარაკობდა. ეს გახლავთ მორწმუნის გულის კარი. როცა სიძმდის მიდევნებაზე უარს ამბობთ, მოსმენისა და გამოხმაურების უნარს კარგავთ. შედეგად, მასთან VARCHAR-ის პრივილეგიაც აღარ გვაქვს. ეს მეტ-ის მეტად ხმაურიან საღსგავსს, სადაც ვერ გაიგებს შემოსასვლელ კარზე მნიშვნელოვანი პიროვნების დაგაკონებას. რამდენიმე მწდელობისა და თქვენი სახელის გამო ამაო მოხმობის შემდეგ სასურველი სტუმარი მიდის. როცა ზეცმდის მოძღრებას გვერცვულით ჩვენს მეფესთან დასახლოვებელ გზას ხერგავთ. არადა ყौलाჭეშまりტ მოწმუნეს, სხვა ყველაფერზე მეტად სწორედ ეს უნდა. ფარველი მადლის სწავლების ჩვენი სტრატეგია, რომელიც გამაძლიერებელ მადლს გამორიცხავს, არსებითად კარის დაკეტვას და საკეტის გადატრიალებას ნიშნავს. შენ მადლის მნიშვნელობა დავამციrat, რადგან ის არ ამარტო გვიფარავს, არამედ გვაძლიერებს კიდეც. უნდა ითქვას, რომ გამაძლიერებელი ასპექტი არსებითია, რადგან მოძღვართან მოზიარეობით gaharebis პოზიციაში გაყენებს. медаლიზას ინდიანა შტატში საქორწინო სერტიფიკატი აქვს. ამგვარად ლეგალურად ვართ დაქორწინებული. შეიძლება ასეთი სურათი წარმოედგინოთ. ხორწინების მოწმობას ლიზას სახეში ვფრიალებდა ვეუბნები. ჰეი, ძირფასო, ჩვენ ვიქორწინეთ და ოფიციალურად ვართ ერთმანეთთან დაკავშირებული, მაგრამ მე სხვა ქალთან მაქვს ურთიერთობა. შესაძლოა ტექნიკურად ლიზას მეუღლე თვითლები, მაგრამ ცხადია ის აღარ მიზიარებს თავის შინაგან მისწრაფებებს და საიდუმლოებს. ფაქტობრივად ინტიმურობა ქრება. ჩვენ მეგობრები აღარ ვართ, რადგან მე ეს პრივილეგია დავკარგე. თუ ა თუ არა ამას დიდებული ერთობლივი შეხოვრება. ნუ თუ ამის გამო ვიქორწინეთ. დაse გავაგზელებ ოჯახს სამუდამოდ დავემშვიდობები ანალოგიურクセवास ხומר ვუწყოფთ ხელს იმით რასაც ეკლესიაში ვასწავლით რამდენიმე მუხლ ხומר ვაყर्दნობით რომლებიც ახალი აღთქმის ხამუხლებიდან იზოლირების შემდეგ ყველაფერს საუკეთესო წარმოგუჩენენ თითქოს ჩვენიクセვის სიწმინდეს ნმინიშნულობა არ კონდეს შეგვიძლია იესოსთან მიახლოებისას ქვეყნიერებაც თან მივიყოლოთ და უფალს ასე უთხრათ ჩვენ ცოდვილს ლოცვა გავიმეორეთ მადლოდ გადარჩენა მივიღეთ და შენ გეკუთვნით ამის შემდეგ დარწმუნებული ვართ რომ იესო თავისი გულის საიდუმლოებს გაგwandობს. ჩემთვის ლიზას წინააღმდეგ მრუშობისგან თავის შეკავების მოტივაცია იმ ძირფასი წუთების დაკარგვისშია, როცა მე და ჩემს თოლს თავები ერთ ბალისზე გვიდევს. ერთმანეთს სახეში უყურებთ და იგი ისეთ რამეს მეუბნება ჩურჩულით, რასაც ქვეყანაზე სხას არავის გაანდობდა. არმინდა ლიზას მსგავს შესანიშნავ ხალთან ძალზე ახლო ურთიერთობის სიამონება დავკარგო. იესოსთან ურთიერთობა ამისგან არაფრით განსხვავდება. მიზეზი რის გამოც უფალს ვერ ვუღალატებ, ჩვენი სიახლოვისა და მეგობრობის დაკარგვის შეშიშია. არ არსებობს რამე ამაზე დიდი. არც სტატუსი, არც სიმდიდრე, არც სიამოვნება, არც აქტივობა, არც პოპულარობა, არც პოზიცია, არც ძოვვა, არაფერი, რაც შეიძლება იესოსთან სიახლოვეს აღემატებოდეს. ჩემთვის წარმოუდგენელია მისი აღთქმის garaშე ცხოვრება. მომიხmeida გიპასუხებ და გაუწებ დიცსა და მიუძდომელს, რაც არიცი შენ. იერemias 33 თავის მესამე მუხლი. ან საოცარი რეალობა, რომ იგი აცხადებს ღрмаს და დაფარულს, იცის თუ რა არის ბნელში და sinarlem მკვიდრობს მასთან. დანიელის მეორე თავის 22ე მუხლი. არ მინდა ისეთი ცხოვრება, სადაც იესო არ მეტყვის, იგავებეთ კი აღარ დაგელაპარაკებით, არメთ პირდაპირ გაუწებთ მამის შესახếp. იოანეს 16:25 და არასაკويرველია აღთქმა, რომ მისი სული მომავალს გამოგვიცხადებს. იგიለት იოანეს сахарების მე16 თავის მე13ე მუხლი. ციცმინდე რაღაც ნეგატიური არ არის. პირიქით, ის ახალი აღთქმის ყველაზე პოზიტიური წეშまりტება გახლავთ. როცა ნამდვილად გავაცნობიერებთ მის პოტენციალს, ერდობანებიდან ხმამაღლა ვიყuireთ. იმოქმედე. ციცმინდე თუდი სიტყვა კი არა, შესასვლელად დათქმული სიტყვაა. ეს არის გზა, რომელიც ღვთის ხმის მოსასმენ გულისკარს აღებს. ციცმინდის გარშე ვერც კი გაიგონებთ უფალი რამეს თუ დაგელაპარაკებად. ამგვარ სიצმინდე არ არის რაღაც ისეთი, რასაც ღმერთი იესოს მსხვერპლის გამოიძლება. ეს თქვენ უნდა განიცადოთ აზრებით, სიტყვებით და მოქმედებებით. თუმცა ამ საქმეში ღმერთი მარტო ჭიდილისათვის არ გაგიმეტებთ. სწორედ ამიტომ გაძლებთ მადლს. მისი მადლი გაცილებით მეtsაკეთებს ვიდრე ჩვენი გადარჩენაა. თუმცა ესეც საოცარია. მისი მადლი გაძლიერებთ წმინდა ცხოვრებისათვის,შიგნიდან გარეთ, რომ სრულად აამოდღერც. ახლავე დაიწყეთ ღვთის ძიება. მეც ნუ გარმოიძვით. ამ მომენტით ისარგებლეთ და უფალ შეხაღადეთ მისი მადლისათვის. დაასახელეთ თქვენი ცხოვრების сфеરો, სადაც ღვთის მადლი ყველაზე მეტად გჭირდებათ და ილოცეთ, რომ ღმერთმა აგავსოთ მადლით იმ ყოველფრის დასაძლევად, რაც ხელს გიშლით მისი ხმის მოსმენაში.